Biçebo, modit ვისაუზმოთ. Მარიკაო, ეს ვისაუზმოთ რა დათოს? ეს ოთახი კვებითა აღებული? მიდი კაცები რა. ჩო, ესე იგი არაფერი ბებია შენი შენ არ გამოვა. შაბათს. თქვენი სახელი? დათო ალექსიძე. სასიამოვნოა, სასიამოვნოა. მე გახლავართ დოდო ცერცვაძე. მე ვინა ვარ? დოდო. Ცერცვაძე, დიახ. ცერცვაძე, ეს კედელს რომ აყრიან, კედელს. 22 საათზე. ბავშვი სახელი ისე ვერ არჩიეთ, ხო? დავიფიქე, იცი? გამორიცხვის მეთოდით რომ მიყვეთე. ერთი გამორიცხე უკვე. რა მოხდა შუა ქალაქში 10 წლის შემდეგ? თამარ, შმაგი. დაუჩოქე რა. აა. თამარ, აა, არ გამოვა ეგრა. იმედზე. დოდო ცერცვაძე, გასაგები. რა? რა ჭიანია? მაგაში მოვევლენე.